მრავალ ახალწევს. ტრადიციულად ახალი წლის დადგომამდე რამდენიმე დღით ადრე მოტყუადი კატეგორიის ოჯახებს საახალწლო ნობათები ურიგდებათ. დღეს ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერმა დავით შერაზადიშვილმა სოციალური და ჯანდაცვის სამსახურის უფროსთან იროდი უგრეხელიძესთან ერთად მოტყუადი კატეგორიის 162 ოჯახს საახალწლო ნობათები გადასცა და დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცა. ნობათები გადაეცათ ასევე შინმოვლის სერვისით მოსარგებლე მარტოხელა ხანდაზმულ ბენეფიციარებსაც. ნობათებში არსებული პროდუქტების კვერცხი, ქათამი, ნამცხვარი, ზეთი, ლიმონათი, კარაქი და ტკბილეულის ჯამური ღირებულება 60 ლარს შეადგენს. შეგახსენებთ, რომ ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერია მთელი წლის განმავლობაში უზრუნველყოფს ამ ოჯახების ყოველდღიურ კვებას. წელს 162 ოჯახს დაურიგდა საახალწლო ნობათი. მუნიციპალიტეტი დიდ ყურადღებას უთმობს სოციალურ პროგრამებს და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ შეჭრებული ოჯახები და მოხუცებულები იყვნენ მზრუნველობის ქვეშ. თითოეულ ბოლნისელს მინდა მიულოცო შობა ახალი წელი და უსურვო დღეგრძელობა და ბედნიერება. არცად არ მუშაობ, ავადმყოფი ქალი ვარ და ჩემთვის ეს არის მართლა რა ძალიან დიდებული რამე და ღმერთმა გაახარა ჩვენი გამგებელი, ვინც მაგას გიგზავნის და ყოველთვის წარმატება ქონებოდეს და წინსვლა და ყველაფერი რაც კარგი არის.